ამ ვიდეოში შეენახავ Apple-ი მორიგ სკანდალში გაეხვა PUBG-ს ახსასრულებ. Intel-ს მეტეორი დაეცა. ისტორიული მოვლენა. მთელი მსოფლიო და ფანდრიანი ნოკიის ამაყი მეპატრონეებიც კი შეშფოთნენ, როცა Apple-მა ახალი iPhone-ების გაყიდვა ნამდვილების გარეშე დაიწყო, მაგრამ მხოლოდ ბრაზილიელებმა გაატარეს. კერძოდ კი მათი მოქალაქეების უფლებების დაცვის კომისიამ ჩათვალა, რომ ეს იყო მათი მოქალაქეების უფლებების სასტიკი დარღვევა, რის გამოც მათ Apple-ი 2 მილიონი დოლარით დააჯარიმეს. Apple-ს ჰქონდა თავისი გამართლების ეს უსუსური მცდელობები, რომლებზეც ამ ვიდეოში ვისაუბრე, მაგრამ ბრაზილიელებმა ეს უსუსურები არ ჭამეს, მაგრამ დადგნენ და Apple-ი იძულებული გახდა ეს ჯარიმა გადაეხადა. წინა ამ შემთხვევაში ეს iPhone-ის ბრაზილიის ტერიტორიაზე ვერ გაყიდა, ბრაზილია კი მათთვის ძალიან დიდი და საინტერესო ბაზარია. PUBG Lite-ის შემქმნელებმა გადაწყვიტეს, რომ თამაში დაეხურათ. დაწნადი, დამშვიდი, შენი ძვირფასი დროის უაზროდ ფლანგულ PUBG-ს არაფერი ემუქრება, საუბარია მის მსუბუქ ვერსიაზე, რომელიც სუსტი მონაცემების კომპიუტერებისთვის იყო გათვლილი. თამაშის დახურვის ოფიციალური მიზეზები არ ვრცელდება, თუმცა არაოფიციალურად მეფიქრობ, რომ საქმე ფულშია და თამას ავტორებისთვის არ მოქონდა ის თანხები, რისი მოლოდინებიც მათ ჰქონდათ. PUBG Lite-ის გადმოწერა უკვე ოფიციალური საიტიდანაც არ შეიძლება და ამავე საიტზე ხედავთ ინფორმაციას იმის შესახებ, რომ 28 აპრილიდან გაითიშება სერვერები და თუ თამაში რაიმე თანხა გაქვს დაგროვილი, ჯობია 28 აპრილამდე დახარჯო. თუმცა გამოდის PUBG-ის განახლებული ვერსია, მხოლოდ მობილური პლატფორმებისთვის, ეს არის PUBG News Tate, რომელშიც გამოჯობესებულია გრაფიკა და მოვლენები ვითარდება 2051 წელს. მინიმალური მოთხოვნები Android-ისთვის ეს არის 2.5 GB ოპერატიული და Android-ის მინიმალური ვერსია 6.0. 2021 წელია, გვაქვს მობილური პროცესორები 5 ნანომეტრიან ტეკ პროცესზე, AMD უკვე დიდი ხანი აქვს თამაზობს დესკტოპ პროცესორებს 7 ნანომეტრიან ტეკ პროცესით. ყველანი ერთად მეგობრულად ემზადებიან, რომ 2023-ში შემოგთავაზონ 3 ნანომეტრიანი ტეკ პროცესი და ამ დროს Intel-ში გამოდიან და გვეუბნებიან, რომ 2023-ში ისინი შემოგთავაზებენ სრულიად ახალ და რევოლუციურ მობილურ და დესკტოპ პროცესორებს 7 ნანომეტრიანი ტეკ პროცესით არქიტექტურაზე სახელწოდებით Meteor Lake. Intel-ში ალბათ მართლა მეტეორი დაეცათ და ამიტომ ვითარდებიან ესეთ ნელი ტემპებით, ხოლო თუ შენ პირველად გაიგე და არ იცი რა არის ნანომეტრი, ეს არის ტრანზისტორის ფიზიკური ზომა, რომლებისგანაც შედგება პროცესორი, და რაც უფრო პატარაა მათი ფიზიკური ზომა, ანუ ნანომეტრები, მით უფრო მეტი ტრანზისტორი შეიძლება განვითარდეს იგივე ფართობზე, რაც არის ძალიან კარგი. ყველასთვის უსაყვარლესი და ზეპოპულარული საიტი Одноклассники.ru 26 მარტს გახდა 15 წელს. ამ უნივერსალურ თარიღთან დაკავშირებით მათ განაახლეს საიტის დიზაინი და მისი ჰედების განცხადებით ეს არის საიტის ისტორიაში ყველაზე გლობალური განახლება. თუმცა ჩემი მოგრძალებული დილეტანტური აზრით, ყვითელი გახდა უბრალოდ თეთრი ფერის. YouTube-ის Twitter გვერდზე გავრცელდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ისინი იწყებენ ახალი ინტერფეისის გატესტვას, რომელშიც შესაძლებელი იქნება ვიდეოზე დისლაიქების დამალვა. ინტერფეისის წარმატებით გატესტვის შემდეგ ეს ინტერფეისი გახდება მასიური და ნებისმიერ კრეატორს YouTube-ზე ექნება იმის შესაძლებლობა, რომ დისლაიქები დამალოს ვიდეოზე. ამ მომენტში არ არის, რა თქმა უნდა, შესაძლებელი ცალკე დისლაიქის ან ლაიქის დამალვა, თუ დამალა, უნდა დამალო ორივე. ჩემი აზრით, ძალიან უსამართლო გადაწყვეტილებაა YouTube-ის მაყურებლებთან მიმართებაში, ხოლო ტრაკი კონტენტის კრეატორებს კი ფიქრობ, რომ ეშველათ. ჩვენი საყვარელი კომპანია Qualcomm-ი აპირებს, რომ გამოუშვას საკუთარი კონსოლი Android-ის სისტემაზე, რა თქმა უნდა, Qualcomm-ის ჩიპსეტით. საორიენტაციო ფასი $300, კი იმაზე მეგვითითებს, რომ მასში გამოყენებული ჩიპსეტი არ იქნება ფლაგმანური. ეს კონსოლი ჩაფიქრებულია როგორც Nintendo Switch-ის მსგავსი და მისი კონკურენტი, თუმცა გამომდინარე იქედან, რომ ეს სისტემა იმუშავებს Android-ზე, თუნდაც მისთვის გამოვიდეს უამრავი ექსკლუზიური თამაში, რომელთა ხათვითაც ადამიანებს მოუნდებოდათ მისი შეძენა, ამ თამაშების დაპორტირება ჩემი აზრით ძალიან მარტივად იქნება შესაძლებელი ნებისმიერ Android smartphone-ზე და სწორედ ამ მიზეზით ვფიქრობ, ეს კონსოლი განწერულია კრახისთვის და Nintendo Switch-ს ვერანაირად კონკურენციას ვერ გაუწევს. ჩემი პესიმისტური განწყობის მიუხედავად, ძალიან მაინტერესებს ველოდები ამ მოწყობილობას და წარმატებები Qualcomm-ს ამ წამოწყებაში. LG smartphone-ებს აღარ გამოუშვებს. მიზეზებს არ მიმალავენ, ამბობენ პირდაპირ, რომ ბაზარზე არსებულ კონკურენციას ვერ გაუძლებს. ერთის მხრივ ეს ძალიან სამწუხაროა, იმიტომ რომ LG-ს ჰქონდა ყველანაირი რესურსი, რომ ყოფილიყო ერთ-ერთი ლიდერი კომპანია smartphone-ების ბაზარზე. მეორეს მხრივ კი ისინი საკუთარ smartphone-ებს არ ანვითარებდნენ ისეთი სწრაფი ტემპებით, როგორც სხვა ბრენდები, თან მათ smartphone-ებში არსებული ხარვეზები წელიდან წლამდე არ გვარდებოდა, ამიტომ ესეც სავალალო შედეგებში მხოლოდ თვითონ არიან დამნაშავე. თუმცა მეორეს მხრივ დარწმუნებულია იმაში, რომ LG მაქსიმუმ წელიწად ნახევარ ორ წელში ისე ცდის smartphone-ების ბაზარზე ფეხის მოკიდებას, თუმცა რაშიც არ ვარ ბოლომდე დარწმუნებული არის ის, თუ რამდენად კარგად მოახერხებენ ისინი საკუთარი წარსული შეცდომების გააზრებას და მათ გამოსწორებას.
ეს იყო ახალი სასტელი რუბრიკა ტექნონიუსი. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია შენი აზრი, ამიტომ კარგი იქნება თუ კომენტარში დაწერ რას ფიქრობ საერთოდ ამ ყველაფერზე. ჯანსაღი კრიტიკა, ანრისი დამატება და შეცვლა იქნება უკეთესი. არხის განვითარებას ძალიან დაეხმარება ვიდეოს მოწონება და სხვადასხვა სოციალურ ქსელებში გადაზიარება და თუ არ დაიზარება ამ ყველაფერს გააკეთებ, მე ძალიან მადლობელი გახდები. ჩვენ კი ერთმანეთს მომავალ ვიდეოში შევხვდებით.